საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, გულისხმობთ პიკის საათს. სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარი რეზო კოიავა, საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალიტიკოსი, პოლიტიკის ანალიტიკოსი. რეზო, გამარჯობა მადლობა. გამარჯობა, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ რუსეთზე, არა რუსეთ საქართველოს ურთიერთობებზე, არამედ რუსეთზე საპრეზიდენტო არჩევნები მოდის და კარგი ხანია კი მე მგონი საერთოდ შეგვიხედავს ბოლო ერთი წელია მაინც რუსეთის შიდა სამზარეულოში და მოდი დღეს ეს გავაკეთოთ. 91-47. დარეკეთ და დაუტოვეთ პიკის საათს თქვენი შეკითხვა. წინადადება ან სურვილი. საზოგადოებრივი რადიო უსმენს და ითვალისწინებს მოქალაქეთა აზრს. 91-47. ერთად შევქმნათ ჩვენი დღის წესრიგი. პიკის საათი. დავიწყოთ პიკის საათი 249-249-249. ეს ჩვენი სტუდიის ნომრებია, შეიძლება დარეკოთ და დავსვათ შეკითხოთ ჩვენ სტუმარს რეზო კოიავას. რადიო მეთქე 1.0.g ეს არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი. აქ შეგიძლიათ პიკის საათს უყუროთ და უსმენთ პირდაპირ ეთერში და თუ მოგხასიათებათ შემდეგ ჩანაწერსაც. ხოლო თუ რადიოთი უსმენთ პიკის საათს, ახლა უსმენთ სიხშირეზე FM 102 და 4. კიდევ ერთხელ ნომრები 249-249-249. რეზო კოიავა, საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალიტიკოსია, ჩვენი სტუმარი და ჩვენ როგორც გითხარით ლაპარაკობთ რუსეთის არჩევნებზე. დრო იყო რუსეთის არჩევნები იწვევდა ასეთ ვნებიან პოლიტიკურ ინტერესს საქართველოში. არ ვიცი ხა ამის მიზეზებზე ლაპარაკი არ მაგრამ იწვევდა რუსეთი ასევე დრო იყო მე მახსოვს ვიცხოვრე იმ დროში 90-იან წლებში როცა ეს იყო ძალიან ცოცხალი პოლიტიკური პროცესის მქონე ქვეყანა რადონის იყო ეს პოლიტიკური პროცესი და რა ხალხი იყო ეგ ჩაბმული სხვა საკითხი მაგრამ ეს იყო რეალური კონკურენცია იყო სიტყვის თავისუფლებაც ეს არ იყო მთლიან პროპაგანდული ველით მოცული და მოკეთ საინტერესო პოლიტიკური ცხოვრება ჩქეფთა რაც ინერციით გადმოყვა ცოტათი 2000-იანებსაც მაგრამ მე როდესაც გამოიკვეთა ის ვინც რუსეთს მართავს 99 წლის დეკემბრიდან ან 2000 წლიდან მართავს დღესაც და როგორც ჩანს მართავს მომავალ დროში მომავალი 6 წლის მანძილზე და ესეც შენი საუკუნის მეოთხედი გამოდის კაი ალექსანდრე პირველივით რომ ვლადიმერ პუტინი როგორც ჩანს იქნება პრეზიდენტი თუ არაფერი მოვიდა მომავალი 6 წელიც. ამდენად რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნებს, რომელიც იმართება 18 მარტს, ინტრიგა ამას არ აქვს. ელექტორალური ინტრიგა საერთოდ არ აქვს. აბა როგორი აქვს? ელექტორალური ინტრიგა აქვს ერთი. მხრივ, პირველ რიგში ეს არის რამდენი ადამიანი მივა არჩევნებს, რამხელა იქნება საარჩევნო აქტივობა. ის თუ ვინ მოიგებს არჩევნებს, ამას ცხადია ეს უკვე მან რეალური და ფორმალური დათვლის საშუალება არსებობს? ხა რაღაცა შედეგი გამოცხადდება ბუნებრივია. ხო, სავარაუდოდ აქვს ხელისუფლებას სურვილი რომ ეს იყოს ძალიან ესე 70%-იანი აქტივობით თან სასურველი რომ ვერიფიცირებული იყოს დიდ ქალაქებში მაღალი აქტივობით მოსკოვში, სანქტ-პეტერბურგში, სადაც ბოლო არჩევნებზე მაგალითად ძალიან დაბალი აქტივობები შეინიშნებოდა როგორც დუმის, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის. თუმცა სხვა მხრივ რა თქმა უნდა არანაირი ინტრიგა არ არსებობს, ვინ მოიგებს არჩევნებს უკვე არც დგას, უბრალოდ ამ მხრივ საინტერესოა ის თუ რეალურად ვის წინააღმდეგ იბრძვის ვლადიმერ პუტინი მე არ გულისხმობ ამ შემთხვევაში იმ კანდიდატებს რომლებიც ბიულეტენებში საარჩევნო ბიულეტენებში იქნებოდა ეს ძალიან ბევრია 64 კანდიდატია სულ არის შეიტანეს CSK-ში ნუ იქიდან ხლა ნაწილი გაიფილტრება რა თქმა უნდა რეალურად ვის წინააღმდეგ ის კანდიდატი რომლის წინააღმდეგაც რეალურად იბრძვის პუტინი და რომელიც არ არის ანუ არჩევნებზე და ეს იყო ყველა იმ არჩევნებზე რომელიც ვლადიმერ პუტინს ჰქონდა რო დავიწყო თავიდან 2000 წელს ვლადიმერ პუტინი იბრძოდა ჩემი აზრით და სავარაუდოდ ის იბრძოდა იმ მონოპოლის შესანარჩუნებლად რომელიც 90-იან წლებში მოიპოვა რუსეთმა ამაზე ბევრს წერენ თვითონ რუსეთში ჩვენ ვისაუბრეთ ეთერს მიღმა საინტერესო წიგნი გამოვიდა ბერეზოვსკის დროს სადაც აღნიშნავენ რომ ეს ოლიგარქების მიერ მოპოვა ეს პრივატიზაციის პროცესები გარკვეული ესე ვთქვათ ლიბერალური თავისუფლებები რომელიც რუსეთმა მოიპოვა 90-იანებში და რომელმაც დიდწილად რუსეთი მაშინ ძალიან ცუდ ვითარებაში იყო შანსი რომ ეს თავისუფლებები კვლავ დაკარგულიყო და პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მაშინ ძალიან ბევრი პიროვნები მაგალითად ვოლოშინი და სხვაები ძალიან ლობირებდნენ პუტინს რომ მას შეენარჩუნებინა ეს თა მონოპოლარი და არ დაეშვა ასე ვთქვათ კომუნისტების დაბრუნება ხელისუფლებაში ამიტომაც იყო ელცინის შემდგომ პირველ ვადაში
მოგცა ბოლოში იყო მისი ადმინისტრაციის ხელმძღვანელი როგორც მახსოვს და პრინციპში ის პირველი ვადა იყო გარკვეული გათვალისწინება თუ რევერანსი ელცინისადმი იყო. ხო, ანუ პირველი ვადა პუტინის ეს აშკარად ჩანდა, იმიტომ რომ შეინარჩუნა მან ელცინის ხალხი, თავად ელცინის ოჯახის მიმართ არანაირი ასე ვთქვათ დევნა ან ელცინის მიმართ არ განხორციელებულა. მოკლედ პუტინი პირველი ვადის დროს რეალურად ებრძოდა აი ამ ასე ვთქვათ რევანშის კომუნისტების მხრიდან და მეორე მხრივ რა თქმა უნდა ის იბრძოდა ასე ვთქვათ იმ ძალების წინააღმდეგაც როგორც თავად უწოდებს, რომლებსაც სურდათ რუსეთის ასე ვთქვათ დაშლა და მაშინ ჩეჩნეთის კამპანია იყო გახსენება ძალიან აქტიურ ფაზაში. 2004 წელს იგი უკვე შეტრიალდა და რეალურად ებრძოდა უკვე ოლიგარქებს, რომლებიც შეინარჩუნა ასე ვთქვათ 2000 წელს მათ შორის იმ ხალხსაც, რომლებმაც დიდწილად ხელი შეუწყეს მის ხელისუფლებაში მოსვლას. 2008 წელს პუტინის 2008 წლის არჩევნების მიზანი იყო პუტინს უნდა დაემტკიცებინა რომ ასე ვთქვათ რუსეთში შესაძლებელია ძალაუფლების გადაცემა ისე რომ არ მოხდეს იქ შიდა ელიტური კონფლიქტები და სისტემის ჩამოშლა და ასე შემდეგ და რომ რუსეთი არ არის ასე ვთქვათ ცენტრალური აზიის ქვეყანა სადაც ეს ძალაუფლება ესე გრძელდება. უნდა მოკვდე რომ წახვიდე. ხო. 2012 წელს იყო ძალიან საინტერესო რუსეთი უკვე პუტინმა აშკარად დაასახელა ღიად მტერი, ნუ ეს იყო დასავლეთი და მის მიერ ინსპირირებული აქციები, მაშინ არჩევნების წინ იყო 2011-12 წლის ბაულტნაიას ცნობილი აქციები, სადაც მრავალათასიანი, 100,000-მდე ადამიანი გამოვიდა და ბევრს შეიძლება ახსოვდეს კიდეც პუტინის რეაქციამ გამარჯვებაზე, როდესაც იტირა მან მიტინგზე და იქ ლერმონტოვის ფრაზეთ მიმართა ლერმონტოვის პოემიდან ბოროდინოს ბრძოლაზე, რომ როგორ აი რუსეთმა როგორ ვერ დააჩოქეს რუსეთი და როგორ გაიმარჯვა მან. ამიტომ ეხლა ამ ეტაპზე საინტერესო ვინ დაისახა მან მოწინააღმდეგოდ 2018 წელს ამ კუთხით ვსაუბრობ და არ არის დასავლეთი შემოსრა? ხო, ანუ მაშინ ჩათვალა და ამას თან მომდევნო პროცესებმა გლობალურ პოლიტიკაში მას გაუმყარა ამის რწმენა რომ მან მართლაც დაამარცხა იმ პერიოდს დაემთხვა ზუსტად არაბული გაზაფხულის დაწყება, შემდეგ უკვე მაიდნის მოვლენები და პუტინმაც ირწმუნა რომ დაახლოებით მსგავსი რაღაც მზადდებოდა რუსეთშიც ამ ბალტნაის აქციებით და მან მოახერხა ამის შეჩერება რუსეთში. დიდწილად პუტინის მომდევნობა და დამოკიდებული იქნება იმაზე თუ ვის განიხილავს ის თავის რეალურ მოწინააღმდეგედ ამ 2018 წლის არჩევნებს. ჩემი აზრით პუტინისთვის ეს არჩევნები არის ნუ მისი რეიტინგი უკვე ძალიან მაღალია ახლაც. დაახლოებით უთანაბრდება 2008 წლის რეიტინგს, როცა ხალხს მის წასვლა არ უნდა ხელისუფლებიდან მაშინ. თუმცა პუტინი 2008 წლის და პუტინი 2018 წლის განსხვავდება დიდად ერთმანეთისგან. 2008 წელს პუტინი იყო მაშინ რაღაც ესეთი მეურნე და აქტიური პოლიტიკოსი. ეხლა უკვე პუტინი რუსეთისთვის არის ესეთი ისტორიული ფიგურა, ესე წარმოჩინდება ხოლმე. თავის პოლიტიკაში სავარაუდოდ პუტინი უკვე ებრძვის იმ ხმებს, იმ მოწინააღმდეგებს, რომლებიც ამბობენ, რომ ნუ უკვე პუტინმა შექმნა ეპოქა, მაგრამ რაღაცები იყო შეცდომა და ეს რა იყო ეს შეცდომები, რომ ჩვენ რაღაც მომენტში სხვანაირად უნდა გაგვეკეთებინა, რაღაც უნდა შეგვეცვალა, სხვა ვიღაც სხვანაირად იზამდა, იქნებ ისე უკეთესი ყოფილიყო. და ამიტომაც პუტინი ყველა გამოსვლაზე თუ ჩვენ კარგად ჩაუღრმავდებით მის პრესკონფერენციებს, ასე ვთქვათ, შეხვედრებს, ვთქვათ, ახალგაზრდებთან რაღაც ხშირად საუბრობს ამაზე, რომ აი ჩვენ არასდროს გადაგვიხვევია სწორი გზიდან, ჩვენ ყოველთვის სწორ გზას მივყვებოდით, რომ მრავალი მტერი გვყავდა, მაგრამ ვერ დაგვამარცხეს და ყველაფერი ის ასე ვთქვათ, რიტორიკა, რომლითაც იგი უპირისპირდება სწორედ ამ ხმებს, რომ რა ვიღაცა შეეძლო რაღაც უკეთესად გაეკეთებინა მის მმართველობის პერიოდში. თან ახლა ამ ეტაპზე პუტინს რეალურად ხელს უწყობს ის, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რეალურად რუსეთის ისტორია დაიყო ორ ნაწილად, ხო? ეს არის 90-იანები და პუტინის პერიოდი. ამიტომაც ეს მას უადვილებს ასეთი შედარებისთვის. ხო, ასეთ რიტორიკას იგი ყოველთვის ადარებს 90-იან წლებს თავის პრეზიდენტობას და ხშირად ამბობს, რომ თლიანში და პროდუქტის 70% გაიზარდა და რაღაც მრეწველობა 60% და ასე შემდეგ. ანუ ის ადარებს ყველაფერს 90-იანებს. არ ტყუის, ხო, მაგრამ ნუ უფრო რელევანტური იქნებოდა თქვა შეედარებინა 2017 წელი, არა 1997 წლისთვის, არამედ თქვა 2007 წლისთვის. 2007 წელი ხო ანუ და როგორ გაიზარდა? მეტი შეიძლებოდა? ხო, არა, რა თქმა უნდა, მეტი შეიძლებოდა, ანუ ეკონომიკის ზრდა არ არის. ეხლა მით უმეტეს არ არის ისეთ მაჩვენებლებზე, რომელიც რეალურად დააკმაყოფილებდა რუსეთის ამბიციებს. თქვენ თქვით, რომ განსხვავდება 2007 წლის პუტინი, 2008 წლის პუტინი, 2018 წლის პუტინისგან. მოდი ეს განსხვავება აღწეროთ მის მიმართ საერთაშორისო საზოგადოების დამოკიდებულების კუთხითაც. ვინ იყო, როგორ უყურებდნენ პუტინს 2008-ში, აი ეს 2008-ის დასაწყისში, ხო? საქართველოსთან ომამდე და როგორ უყურებენ მას ეხლა. როგორ ეკიდებიან რუსეთის პოლიტიკას, როგორ აფასებენ, როგორ ეგებებიან, რა პოლიტიკურ სვლებს აგებებენ ამას გულისხმობ მსოფლიოში, მაშინ და ახლა.
ესეთი მოკლე. ხო, ანუ ის პუტინის მიმართ პირველი 6 წელი იყო ძალიან ისეთი დადებითი დამოკიდებულება, განსაკუთრებით პირველ წლებში, მაშინ ჩეჩნეთის ომის გამართლებაც კი დაიწყო ძალიან აქტიურად დასავლეთში, იმიტომ რომ თვითონ დასავლეთი წააწყდა ტერორიზმის საფრთხეს, ამასთან დაემატა რუსეთში საშინელი ტერაქტები ბესლანში და ასე შემდეგ, რამაც პუტინს საშუალება მისცა ეჩვენებინა დასავლეთის, რომ აი ამ ხალხს ვებრძვიმე რეალურად და ამიტომაც პუტინის ესე ვთქვათ ნდობა და მის მიმართ დადებითი დამოკიდებულება მაშინ მაღალი იყო. გარკვეულწილად ამის შეცვლა დაიწყო უკვე 2006 წლიდან 2007 წელს უკვე იყო ეს ცნობილი პუტინის მიუნხენის გამოსვლა, მიუნხენის საერთაშორისო უსაფრთხოების კონფერენციაზე, სადაც მან ისაუბრა, რომ ყველაფერი ისე არ არის, როგორც დასავლეთში უნიათ და ჩვენი ინტერესები გასათვალისწინებელია და ასე შემდეგ. დღეს უკვე ცხადია რა რუსეთს როგორც უყურებენ რაც მაგალითად დონალდ ტრამპმა თავის უსაფრთხოების სტრატეგიაში ჩაწერა რომ რუსეთი რევიზიონისტული ძალა რომელსაც სულს ახლა ვთქვათ არსებული მსოფლიოს საერთაშორისო წესრიგის დარღვევა და მისი თავის ყაიდაზე გარდაქმნა და ის ვთქვათ მუდმივად რევს ვითარებას, მშვიდ ვითარებას მეტნაკლებად მსოფლიოში. ასე ვთქვათ მის მიმართ დამოკიდებულება შეცვლილია. თუმცა და თავად პუტინის დამოკიდებულებაც ასე ვთქვათ შეცვლილია დასავლეთის მიმართ, იგი მუდმივად იბრძვის აი ამ დასავლეთის მცდელობების წინააღმდეგ რუსეთში, მაგალითად აი ამ ბოლო არჩევნებზეც ნათლად გამოჩნდა, რომ ალექსეი ნავალნი არ დაუშვა, რომელსაც უკვე ღიად უწოდებენ დასავლეთის კანდიდატს. ხო, მან ერთი კითხვა მაქვს ნავალნიზე. არის ჩვენი დისტანციური შორეული მზერით სულად გასაგებად მოჩანს, რომ ნავალნი ვერანაირ კონკურენციას იმას ვერ გაუწევს, ხო, რომს დაუშვას არჩევნებზე და თავისუფალი კონკურენციის რეჟიმში შანსი არ აქვს ამ კაცს. რა თქმა უნდა. და რატო არ უშვებს მაშინ? ან ეს იგნორირება, სრული იგნორირება სტანდარტების, რომელიც მოითხოვს დემოკრატიულობანას თუნდაც თამაშს, ხო, რომ შენი კონკურენტები შემოუშვა ველზე, აი ამასაც კი იგნორირებს რა. რატო? ხო, ეს ну, გარკვეულწილად არის ესეთი რუსეთში ტერმინი სერტიფიცირებული პოლიტიკა, ანუ კრემლის მიერ სერტიფიცირებული პოლიტიკა, ანუ არიან კანდიდატები, რომელსაც კრემლი არჩევს, უშვებს მას არჩევნებზე, არიან ვიღაცები, ვისაც არ უშვებს. მაგალითად, ნავალნი ვერ მოხვდა ამ სიაში, ნავალნი ზედმეტად ეპატაჟურია, ზედმეტად ესე ვთქვათ გამორჩეულია და ნავალნი მართლა ზღიად განიხილება დასავლეთის კაცად რუსეთში, რაც სრულიად მიუღებელია. ამაზე მაგალითად ცხადია რომ დასავლეთში ნავალნის მიმართ ბევრი შეკითხვა ისმის მაგალითად მისი ნაციონალიზმის შესახებაც და დასავლეთში ჩემი აზრით უფრო ნავალნის კი არ უჭერს, მხარს უფრო უჭერს ნავალნის ფიგურას, როგორც ვთქვათ ოპოზიციონერი, რომელიც იბრძვის ხელისუფლების წინააღმდეგ გარედან და ცდილობს ამის შერყევას გარედან, უფრო ამ იმიჯს უჭერენ ნავალნისას ხელს, ვიდრე თავად ნავალნის ფიგურას, რომელიც ბევრად ასე ვთქვათ კონტროვერსიულია და ბევრად შეიძლება ნაკლებად მისაღები იყოს ბევრისთვის დასავლეთში. და სწორედ აი ეს დასავლეთის მიმართ ნავალნისადმი გარკვეულწილად ღია მხარდაჭერაც არის იმის მიზეზი, რომ ნავალნის არ უშვებენ არჩევნებზე. ნავალნიმ გამოაცხადა, რომ ბოიკოტის დაანონსა არჩევნების, ანუ მოუწოდა მოსახლეობას ბოიკოტისკენ და ამან კიდევ უფრო მისცა, ასე ვთქვათ, ინტერესი აი ამ საარჩევნო აქტივობას. პუტინმა უკვე ამის შემდეგ უკვე პუტინს უკან გზა არ აქვს, აქტივობა მართლა მაღალი უნდა იყოს. მისთვის. თუმცა მას გარკვეულწილად ასე ვთქვათ, პრობლემები შეექმნა ასევე კრემლის წყალებში. პრობლემა არ არის ეს, უკაც არ დაგავსებთ რას ამბობთ. მან ხო შეუძლებელია პრობლემა იყოს იმაში, რომ საკუთარ მოსახლეობას წარმოუჩინო არჩევნები ისე როგორც შენ გინდა. და უთხრა შენს მოსახლეობას, რომ აი ამდენი და ამდენი პროცენტი მოვიდა. ვინ გააპროტესტებს, ვინ შეიტანს ეჭვს, ან თუ შეიტანს იმეჯს, რა მნიშვნელობას მიანიჭებენ? არა, უბრალოდ თავად ჭირდება მას ეს სავარაუდოდ უფრო მისი მეტი ლეგიტიმაციისთვის, როგორც აღნიშნე პუტინი თავს უკვე აღარ წარმოაჩენს როგორც რაღაც რიგითი პრეზიდენტი, იგი წარმოაჩენს თავს როგორც ისტორიული ფიგურა რუსეთის ისტორიაში, როგორც მამა, ასე ვთქვათ, ერის გარკვეულწილად მან მოირგო დემიურგის როლი, როგორც აღნიშნე მისი 90-იან წლებთან შედარების გამო, ან რომ მან ააშენა რეალურად თანამედროვე რუსული სახელმწიფო და ამიტომაც ახლა მას ნამდვილად ჭირდება მაღალი აქტივობა და მაღალი მხარდაჭერა და არა ის არ ნამდვილად არ დაკმაყოფილდება ვთქვათ 30%-იანი აქტივობა რომელიც აჩვენებს იმას, რომ ასე ვთქვათ, მოსახლეობის დიდ ნაწილს მაინც და მაინც შეიძლება მაინც და მაინც არ ინტერესდება ამ არჩევნებით და პუტინის ასე ვთქვათ ხელისუფლებაში კიდევ 6 წელი დარჩენით. რეზო, მსმენელი გვასწავლ შეიძლება. გამარჯობა გისმენთ. საღამოშვიდობისა საღამოშვიდობის. მივესალმები ბატონ რეზო სტუმარს. გისმენთ ყურადღებით და მარტო რუსეთის არჩევნებზე საუბარი და გამოიკვეთა რამდენიმე
ესეთი საყურადღებო პერსონაჟი, გასაგებია ხა ყველასთვის ვინც გაიმარჯვებს და იმედია ეს იქნება ბოლო მისი მეფობა, ასე ვთქვათ. და აი შემდგომში ვინ იქნება, ეგ იქნება საინტერესო. გამოიკვეთა იგივე როგორც თქვი, ნავალნი, რომელიც არ დაუშვეს, არის ესევე, რა თქმა უნდა, მარადიული ვლადიმერ ვოლფოვიჩი, იხრის კენჭს, ასევე მე რუსულ არხებს ხშირად მოვიხმარ და უყურებ და იგივე იავლინსკი გამოჩნდა, პარტია იაბლოკო, რომელიც საკმაოდ ისეთი მოტეხილი მეჩვენა, ეთყობა იავადმყოფა და ასევე საინტერესო ახალგაზრდა ქსენია სობჩაკი, რომელიც ერთობ მოგვაგონებს ცნობილი იტალიელი რეჟისორის ტინტო ბრასის ეროტიული ფილმის ერთ-ერთ გმირ ქალბატონს. რა თქმა უნდა, მას გამარჯვების შანსი არ აქვს, თუმცა ალბათ გარკვეულ წლებში დიდი პოპულარობით სარგებლობს. და ვის აღიქვავს პუტინი სერიოზულად ძალიან ძნელი სათქმელია და ყველაზე საშიში პიროვნება და ყველაზე უსიამო ალბათ საქართველოსთვის იგივე კომუნისტური პარტიის ახალი შეფი ზიუგანოვის მემკვიდრე, რომლის გამოსვლებსაც ყურადღებით ვაკვირდები და მართლა კომუნისტური შემართებით იცავენ ლენინის ძეგლებს, სხვადასხვა კომუნისტურ ძეგლებს და ასე თქვა ძალიან შოვინისტური განწყობით არიან. აი ფული აქვს უნდა გითხრათ, მილიონერია და აი მაგ ბატონს ალბათ დიდი შანსი აქვს შემდგომ ეტაპზე, ანუ 5 წლის შემდეგ რომ გაიმარჯვოს და აი საინტერესო იქნება, თქვათ ეს მოხდა საქართველოსთვის ყველაზე უსიამოვნო რა. მეტი ანექსიის შანსი ექნება რომ განახორციელოს საქართველოს ტერიტორიებზე ამ კომუნისტებმა, თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენი აზრით, როცა მოვლენ, აი რა როგორ პოლიტიკას განახორციელოს, ალბათ ისევ ბატონი ივანიშვილი იქნება, არა აქვს მნიშვნელობა ის. დიდი გავლენით ისარგებლებს ისევ, თანამდებობაზე იქნება თუ არა, ალბათ არ იქნება და ანუ ისევ ეს ქართული ოცნება როგორც წინაღუდგება, თქვათ, აი მოხდა ის და 5 წლის მერე მოვიდნენ ისინი და ერთ რამეს დავზენდი, მომიტევეთ გამიგზელდა, რომ ზუსტად აი იმის შესახებ ბატონო დავით, ყველა სტუმარი ამბობს, რომ ყირიმის ანექსია, ყირიმის ოკუპაცია, ეს არ არის სწორი, მით უმეტეს განსაგებია ჩვენი განწყობა, ვერ ვიტანთ რუსეთს, მაგრამ იქ ერთი ტყვია არ გავარდნილა და ისე რეფერენდუმის ხარჯზე მოხდა ისე, რომ იალტახში ხშირად დავდივარ, გურზუში ხშირად ვისვენებ და იმის მერე ხალხი არის ძალიან კეთილი. თუმცა უცხო ქვეყნის ჯაირო შემოდის, დგება იქაურ ხელისუფლებას აგდებს, ეგ არაფერი არ არის, არც ოკუპაცია და არც ანექსია არის, თუ რა როგორ რას არა, ნუ არ არის, იქ ტყვია არ გავარდნილა, ფაქტიურად რეფერენდუმი ჩატარდა და იქაურ ხალხს ძალიან უყვარს. რეფერენდუმი როდის ჩატარდა? აი ახლა ხან ჩატარდა ბატონო. ხო, მას შემდეგ რაც ანექსია მოხდა, ხო? ანექსი არ მოხდა, იქ ტყვია და ტანკი არ გავარდნილა და არც ერთი ქვეყნის. სამართლობა გეტყვით რაც იყო, რომ ინგლისმა დაჩაგრა ის 5% წაართვა და შოტლანდიელი ხალხი მე-11 საუკუნეა იდარჩა. აიმე, კარგით, დიდი მადლობა, კარგით, მადლობა. მომდევნო მსმენელი, გამარჯობა. ცოტა ავღელდი მოგესალმებით. გამარჯობა. მე ჯერ კითხვა მაქვს და მე ჩემო საზრებასაც დავაფიქსირებ, დიდ დროს არ დავიღებ რა. კითხვა მაქვს ესეთი. გისმენთ. ეხლა პუტინი რომ ამ არჩევნებზე უკონკურენტოა გავიგეთ, მაგრამ ვინც არ უნდა იყოს და რომელი პლატფორმაც არ უნდა დაუდგეს პუტინს წინ, ჩვენთვის არაფერი არ იცვლება, გამორიცხულია და აქედან გამომდინარე მაქვს კითხვა. რამდენი ხანი ვიქნებით დაახლოებით, აი როგორც პოლიტიკის ანალიტიკოსი ისე გეკითხები, აი სტრატეგიული მოთმინების რეჟიმში. ეს მართლა მაინტერესებს. ეხლა რა შეეხება მოხდა თუ არა ანექსია, მე ამაზე მაქვს ჩემი მოსაზრება და აუცილებლად უნდა ვთქვა რა. ეხლა ეგრე მას შემდეგ რაც ეთნიკური წმენდა განხორციელდა, ვიღაცებმა დამოუკიდებლობა კიდეც გამოაცხადეს და რაღაცებიც გააკეთეს მაგ ლოგიკით. ეხლა რომ მიერთება ხდება, ეს ანექსიის ნიშნებს არ ატარებს. ტიპიური ანექსია მოხდება ეხლაც, სხვათა შორის შეიძლება ჯერ დროებით არ შეიერთონ ეს ჩვენი რეგიონები, მაგრამ იმდენად მიაბეს ეკონომიკური და სამხედრო სფერო ამ რუსეთს, რომ აი რაღა დარჩა ანექსიამ. და ესე რო თქვას, რომელიმე თქვათ ток-шоуში დონეცკში კი არა, ან კიევში, ან სადღაც იმაში ივანო-ფრანკოვსკში, რომ არაფერი არ მომხდარა ეხლა ცხინვალის რეგიონის ამბავი 2008-ში იქ დაპირისპირება მოხდა და მორჩა და ნუ ამის მერე თავად გადაწყვიტესო, რომ არ იქნებოდა სწორი რეფერენდუმი, საერთოდ უკანონო იყო იქა გამორიცხულია რა, აქსიონოვი იყო ტიპიური ბანდიტი, რომელიც მოვიდა იმ დროს და იმ ყირიმელი თათართა მეჯლისის ამბავი რომ მოხდა და ისა შეუზღუდეს უფლებები, ზოგი გაყარეს, ზოგი ისქნეს, ეს არაფერი არის, ხო? არ გინდათ ხალხო, იმ ტოტს ნუ მოუჭრით, რომელზედაც ვზივართ რა. კარგი, გასაგებია თქვენი თვალთახედვაც. ერთი მსმენელიც კიდევ შეიძლება, გამარჯობა. ალო, გამარჯობა, თქვენ სტუმართან მაქვს კითხვა, შეიძლება? წამეთ.
ეცით რა ბატონო ეხლა რუსეთზე რო საუბრობთ და თავისუფალი ადამიანი თუ ხარ და პოლიტიკოსი არ ხარ და არჩევნები არ გელოდება ცოტა სიმართლე უნდა ილაპარაკოთ და ცოტა ისეთი რაღაცა გაბედულად რუსეთი ეს არის სისხლიანი სახელმწიფო სისხლიანი იმპერია რა მნიშვნელობა აქვს პუტინი იქნება იქ ელცინი თუ ნიკოლოზ რომანოვი თუ რომონოვი ვინც მოერია ვისაც მოერია ყველას გადაუარა გაჭყიდა გაჟიჟა არავინ არ გაახარა და ამას ასეთი სახელმწიფოს იმედია და ეხლა იქ არჩევნები როგორ ჩატარდება ქაღალდზე თუ ქაღალდის გარეშე არ ვიცი მაგრამ კითხვა მაქვს ერთი რა ეს რუსეთი რაც არის ხო ვიცით ეს უნდა ვთქვა და ევროპის გამკვირვებია ევროპა რო ქვია უმდიდრესი რო ხარ უძლიერესი რო ხარ რუსეთის როგორ უნდა გეშინოდეს გაძალწყავებული რუსეთის არ შეიძლება ეს სანქციები რო დაუწესეთ ვითომ რა ესე ჰაეროვანი სანქციები დაუწესეთ რეალური სანქციები შეუზღუდეს ახმელეთოს საჰაერო სივრცე რომ ცოტა ჭკვაზე მოვიდეს და გონზე მოვიდეს და მე აღარ იქნება ბატონი პუტინი ასეთ იშტაზე დამიჯერეთ როცა ევროპა ხარ ევროპაზე მაინტერესებს თქვენი აზრი ბოლო რას აპირებენ ამ ეს რუსეთი სანამ ვარშავას არ მიადგება სანამ არ ვიცი ბერლინს არ მიადგება იქამდე ვერ გაიგებენ ვინ არის ჩეკისტი პუტინი აი ბევრი კითხვა არის კაცმა თქვას სინახე პირველი ორი მსმენელი შეჯერდა როგორ მათი დავა უფრო ეხებოდა იყო თუ არ ანექსია ყირიმში რუსების შესვლა მან მეგონი უკრაინის სახელმწიფოს თვითონ აქვს ოფიციალურად პოზიცია გამოხატული ეს რაც არის ხო ანექსია იყო რა ოფიციალურად ქვია ეს სახელი ასე ვთქვათ უპასუხეთ ხო საინტერესო რაც იყო ალბათ რაზეც მნიშვნელოვანი ფაქტორია ეს არის ასე ვთქვათ ის კანდიდატები რომლებიც ამ არჩევნებში იღებენ მონაწილეობას და ამ მხრივ არის ძალიან საინტერესო მოვლენა რომ გარკვეულწილად ეცადნენ რომ საწინა საარჩევნო სივრცე გაემრავალფეროვნებინათ იმიტომ რომ ძალზედ მოსაწყენი იყო რუსეთში არჩევნები მუდმივად ერთდაიგივე კონკურენტები ანუ ჟირინოვსკი ზუგანოვი იავლინსკი და ასე შემდეგ და სცადეს ახალი ფიგურები შემოყვანა ერთი ეს იყო ქსენია სობჩაკი არის და მეორე ეს არის აი კომუნისტური პარტიის კანდიდატი გრუდინინი. ძალიან საინტერესო რაც არის, ანუ როდესაც ვისაუბრეთ რომ ვის დამარცხებას სურდა პუტინს, ვის წინააღმდეგ იბრძვის, გარკვეულწილად ეს ორი ფიგურა არის ამის გამომხატველი. ანუ რომ იქნებ რაღაც სხვანაირად გაეკეთებინა რუსეთს. ანუ გრუდინინი ეს არის გამომხატველი იმისა, თუ როგორ შეიძლება და ყოფილიყო პუტინი, ანუ თუ იგი მაგალითად შეიძლება და თუ იგი ეკონომიკურ ცხოვრებაში დაუშვებდა თქვა გლაზებს, ან როგოზინს, ან ესეთ ხალხს, ან საერთოდ თვითონ გახდებოდა რაღაც რუსეთის ლუკაშენკო, ანუ უფრო ესე ვთქვათ მე კომუნისტური იდეოლოგიის გამტარებელი იქნებოდა ეკონომიკაში და სწორედ აი ეს უნდა დაამარცხოს პუტინმა ერთი მხრივ ამარჩევნებზე და აჩვენებს იგი რომ აი ეს გრუდინინი, რომელიც დამარცხდა ელექტორალურ არჩევნებში, ჩემთან ესე იგი აჩვენებს რომ ხალხს არ უნდოდა ესეთი ცხოვრების გაგრძელება. და მეორე მხრივ ეს არის ქსენია სობჩაკი, რომელიც გამოხატავს უფრო ლიბერალურ ფრთას რუსეთში, რომელიცაც პუტინმა უნდა აჩვენოს, რომ ეს ლიბერალური ნაწილიც უნდა ასე ვთქვათ დავამარცხეთ და ასე ცხოვრებაც არ გაგრძელდებოდა, ანუ დაახლოებით ელცინის პერიოდი, ანუ უფრო ახალგაზრდა ელცინი მე ვერ ვიქნებოდი, ასე ვთქვათ. და გარკვეულწილად მიდის მათი ასე ვთქვათ კომიკურად წარმოჩენაც კი მაგალითად აი გრუდინის დაუყენეს და დონ კიხოტს რო თავის სანჩო პანს აღავდა ის იყავს მაგალითად რუსეთში ხე ტრისტიან პრესიაგინი ეგეთ კანდიდატი რომელიც ასევე მიშენატრის იმ პერიოდს როცა ეს ხარხნები და იყო და ნივები გამოდიოდა და ყველა დაუყენეს საპირწონე ხო რა აი მის ხო უფრო კომიკური მეც ხო ნუ ქსენია სობჩაკს ეგეთი არ დაუყენეს ავარაუდო თვლიან რომ ის ისედაც კომიკური ფიგურაა და მას არ ჭირდება მაგალითად ძალიან საინტერესო იყო რუსეთის პირველ არხზე ქსენია სობჩაკს პოლიტიკაზე როცა ესაუბრებოდა ჟურნალისტი კლოუნის სეკეთაც ხვირი ჟურნალისტ? ხო. ნუ ასე ვთქვათ, თუმცა ამ მოხდა ესეთი ასე ვთქვათ ძალიან საინტერესო მოვლენა რომ ორივე ეს კამპანია გაექცა რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაცია კურირებს ძირითადად ამ საარჩევნო კამპანიას, ანუ გრუდინინს აღმოაჩნდა საკმაოდ მხარდაჭერა და საკმაოდ ესე ვთქვათ მოხალისეობრივი კამპანია დაიწყო მის მხარდასაჭერად. კომუნისტური იდეის მხარდაჭერის ბრალია რუსეთში თუ? ხო, ერთი მხრივ აღმოაჩნდა საარჩევნო. ხო, ამ კაცსაც აღმოაჩნდა, იმიტომ რომ სერიოზული ინტელექტუალები მსჯელობენ მასზე, ისე რომ ნუ ერთი მხრივ კი ასე ვთქვათ კომუნისტია და როგორ დაუჭიროთ ხარი, მაგრამ მეორე მხრივ ასე ვთქვათ თვითონ წარმატებული ბიზნესმენია, როგორც აღნიშნეთ და ასე ვთქვათ და ახალგაზრდაა და რაღაც ახალ იმას გამოხატავს, თან ეს მემარცხენე იდეები საკმაოდ პოპულარულია მთელ მსოფლიოში და შესაბამისად რუსეთშიც და მისი კამპანია და გარკვეულწილად ისინი საუბრობენ და გარკვეულწილად მან მხარდაჭერა მოიპოვა ასე ვთქვათ რუს ნაციონალისტებს, რომლებიც უკვე ამბობენ რომ კი მსოფლიოს ვაჩვენეთ ჩვენი პრინციპულობა ეხა სირიაში და უკრაინაში და სხვაგან, მაგრამ მოდი ეხა იგივე პრინციპულობა ვაჩვენოთ აქ ჩვენთანაც ქვეყანაში და დაახლოებით ეს მოთხოვნა რუს ლუკაშენკოზე საკმაოდ
მაღალია რუსეთში და თავად ქსენია სობჩაკი არა კამპანიის ყველა თავად ქსენია სობჩაკი გავიდა ასე თქვა კონტროლის ზღვარს მიღვა, იმიტომ რომ ყველანაირად ცდილობს დამამტკიცოს რომ იგი არ არის ხელისუფლების კანდიდატი და სავარაუდოდ ის თავის წილ ელექტორატს მიიყვანს არჩევნებზე, ანუ სობჩაკი ცხადია რომ მიიყვანს ის აქტივობის გასაზრდელად, მაგრამ ის აქტივობას გაუძროს უფრო თავის თავს ასე თქვა. რეზო, ერთი ესეთი კითხვა მინდა დავსვამ მსმენელმა შეგვნიშნა რომ ვინც გინდა ის იყოს რუსეთის ხელმძღვანელი თუ პოლიტიკური მეთაური, ის არ იცვლება, ხო, მისი პოლიტიკა მაინც არ იცვლება, იმიტომ რომ მისი ინტერესების გააზრება ერთია ყველას, ვინც კი ბანტყოფილა ხელისუფლების სათავეში. მოდი ასე დავსვათ კითხვა. გასაგებია რა არის რუსეთი მისი უახლოესი მეზობლებისთვის, გასაგებია რა არის საქართველოსთვის, თუ თანხმდებით ამაზე. მაგრამ საინტერესოა რუსეთი რა არის რუსეთის მოქალაქეებისთვის. რა კიღა პუტინი აგერ უკვე პრაქტიკულად მეხუთე ვადაზე მიდის. ხო, მეხუთე ვადა უწევს დაახლოებით. კი, მეხუთე. მეოთხე ოფიციალურად. ხო, ოფიციალურად მეოთხე, მაგრამ ის 4 წელიც ის იყო ხო ტანდემი მართავდა და ის მაინც ის რჩებოდა პირველად ჩანდა რომ ის იყო ძალიან მნიშვნელოვანი კაცი 8-12 წლებში. შეგიძლიათ ახსნათ რა მოსწონთ ამ კაცში რუსებს? რატომ არიან ისინი ლოიალურნი პუტინისადმი? რატომ არ უჩნდებათ პროტესტი მისი ასეთი გამოგრძელებული მმართველობისადმი, როცა ელცინს აჯანჯღარებდნენ? სულ მაშინ გასაგებია ქვეყანა დაიქცა და სიღარიბე იყო და ნავთობი $17 ღირდა ბარელი და უჭირდა მაგ ქვეყანას. მაგრამ ფაქტია რომ ის პროტესტებიც რომელიც თქვენ ახსენეთ დასაწყისში, ერთი ორი გამოვიდნენ ამ ბაუტნაის მოედანზე და ჩაცხრა მე მსგავსი აღარაფერი აღარ ყოფილა. ეს არის შერიგება, ეს არის ხელჩაქნევა, ეს არის აღფრთოვანება ამ ადამიანით. ყოველ შემთხვევაში ის ყავთ და არ აპროტესტებენ დიდად. ხო, ესეც რამდენიმე ეპოქად უნდა დავყოთ. 2014 წლიდან ეს აშკარად არის პოსტყირიმულ კონსენსუსს, რასაც უძახიან, ანუ კრიმნაში. ხო, ყირიმი დაბრუნდა, რუსეთი ესე ვთქვათ გამოჩნდა საგარეო არენაზე, აჩვენებს ყველას, რომ მის გარეშე არ უნდა ნახეს მაგითი. გარკვეულწილად ეს შიდა არა, აი საგარეო პოლიტიკურად იხეირეს რამე. თუ იმას არ ჩავთვლით ტერიტორია მიიმატა ქვეყანამ, გარკვეულწილად დამკვიდრდა, ცოტა თული სათქმელი რამდენი დამკვიდრდა იგი ახლო აღმოსავლეთში, მაგრამ უფრო სპოილერის როლს თამაშობს საგარეო პოლიტიკაში, ანუ ხელს უშლის სხვებს. და აწუხებს. თუმცა გასაგებია და ყირიმის მოპოვება ხელს უწყობს ხელშეშლაში, ესე ვთქვათ, თუ რა? ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უკრაინის სახელმწიფოს აშკარად დასუსტა, ასე ვთქვათ, ბოლო პერიოდში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე და ძალიან რთულ ვითარებაშია თვითონ ეს სახელმწიფო. ცხადია ისინი უყურებენ ამას, ასე ვთქვათ, და ბევრი მაგალითად დასავლეთში რეალისტური კონცეფციის წარმომადგენელი მაგალითად მხარს უჭერს კიდეც და იძახის რომ ცხად დიდი ქვეყანაა და მისი ინტერესების სფერო აქვს და ასე შემდეგ. თვითონ შეგინით საგარეო არენაზე რამდენად აწყობს, ეს არის რომ გარკვეულწილად იგი აჩვენებს თავის პოზიციონირებს როგორც ასე ვთქვათ ძლიერი ქვეყანა, რომელიც გარეშეც არ უნდა წყდებოდეს ასე ვთქვათ მისი საკუთარ ეგოს იკმაყოფილებს შეიძლება ითქვას გარკვეული თვალსაზრისით. მანამდე მაგალითად 2000-დან 2008 წლამდე პუტინს უჭერდნენ მხარს, იმიტომ რომ მან მართლაც რაღაც გარკვეული დადებით შედეგები მოიტანა რუსეთის საშინაო პოლიტიკაში, თუ გავითვალისწინებთ როგორც აღნიშნე, ის მუდმივად ადარებს აი ასე ვთქვათ აქციულ 90-იანებს როგორც თვითონ უწოდებენ, რომელსაც რუსეთი ძალზედ სერიოზულად დასუსტდა. და რუსეთში გააჩნდა მოთხოვნილება ესეთი ძლიერი ფიგურის მიმართ, რაც განაპირობა რამოდენიმე ფაქტს. ამასობაში ხო წამოიზარდა თაობა, რომელსაც ის 90-იანებს არ ახსოვს და ცნობიერად არ განუცდია. ეგ არის საინტერესო რა. ეგ თაობა დადის ნავალნის აქციებზე. თუ კი მოდის ახალი თაობა, მას უჩნდება თუ არა ახალი ინტერესი, ახალი ლიდერის მოთხოვნა. კი, არის აშკარად და რაც ჩანს. ხო, ვიცით რომ ხანგრძლივი დიქტატურებიც შეიძლება ლათინურ ამერიკასთან პარალელი არ იყოს მათ სწორი. უბრალოდ პარალელის გარეშე გავიხსენოთ, ხო? დიქტატურებს ერყევათ საფუძველი მაშინ, როცა მოდის სხვა თაობა. დაახლოებით 20 წლის გასვლის შემდეგ, როგორც პოლიტიკური თეორეტიკოსები გვეუბნებიან, ანუ პირველი დაახლოებით 10-15 წელი ეს ხელისუფლების გაძლიერების პერიოდი, 20 წლის შემდეგ იწყება უკვე ხელისუფლების დასუსტება. რაც მაგალითად ბევრგან მოხდა, მაგალითად პინოჩეტი 1990 წელს ჩათვალა, რომ ყველაფერი შეეძლო უკვე და ყველაფერი მოგვარებული ჰქონდა ქვეყანაში, ჩაატარა არჩევნები, გადაწყვიტა და თავისუფლების მოსილების გადასდლა და წააგო ეს არჩევნები. და ასეთ რაღაცები მოხდა თქვათ მექსიკაში და თელრი ქვეყნებში. ვინც არ ჩაატარა, იმაც უნდა დაამთავრა. ხო. ანუ ის რომ ახალგაზრდებში არის გარკვეული აქტიურობა, გამოჩნდა მარტის აქციებზე, როცა ნავალნის აქციებზე ძირითადად ახალგაზრდები იყვნენ სტუდენტები და დიდწილად სკოლის მოსწავლეებიც კი, რომლებიც სრული სერიოზულად შეელოდნენ იმ კრიზისზე, რომელიც რუსეთში შიგნით არის.
თუ ასე ვთქვათ მოსალოდნელია რუსეთის გარკვეულწილად დემოკრატიზება ან მსგავსი პროცესი, სავარაუდოდ ეს პროცესი მოხდება ისევ ზემოდან. ხელისუფლების მაღალი იერარქიებიდან, რომელიც ეცდება თავის გადარჩენას, ასე ვთქვათ, თავის ხელისუფლების გადარჩენას და ამის მცდელობები უკვე ჩანს. ანუ პუტინი უკვე ცდილობს ხელისუფლებას შეიყვანოს რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა და ტექნოკრატი ფიგურა, რომელიც ეს დაიწყო ჯერ, ასე ვთქვათ, პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან. უშმომდგარ ნაციონალისტებს არც არასოდეს ეყრდნობოდა ესე ღიად და ხო, მაგრამ სამაგერად ეყრდნობოდა თავის, ასე ვთქვათ, ახლო სამეგობრო წრეს, რომლებსაც ეკავათ, ასე ვთქვათ, წამყვანი პოზიციები წამყვან სახელმწიფო კორპორაციებში. ეხლა მაგალითად ის ცდილობს, რომ და რაც საინტერესო იყო, სახელმწიფო კორპორაციებს პირდაპირ ემორჩილებოდნენ, ასე ვთქვათ, ფედერალური სამინისტროები. ეხლა მაგალითად არის ფედერალური სამინისტროები, რომლებიც საერთოდ არ აქცევენ ყურადღებას ბევრ მის მეგობარს და პუტინი ამ შემთხვევაში რაღაც ნეიტრალურ როლს თამაშობს. და დიდწილად ბევრი რამე არის დამოკიდებული თვითონ ამ ასე ვთქვათ პუტინის ახლო მეგობრის თვითონ მარიფაძე და მის სიძლიერეზე პოზიციაში. მაგალითად სეჩინს შეუძლია ლუკაევი და ხო, ერთი მოწმის დახმარებით დააკავოს ეკონომიკის მინისტრი, მაგრამ ვიღაცები მაგალითად ამას ვერ ახერხებენ უკვე. მაგალითად იაკოვლებმა ეს ვერ მოახერხა და აკურებული ვარო, ხო, პუტინმა თქვა მაგაზე მეტი ვერაფერი ვერ. ხო, არაფერი არ თქვა. აი მან ჩდება ერთი კითხვა. სასამართლოზე რატომ არ მოვიდეოდ? ნუ შეეძლო მისულიყო, მაგრამ უკვე ჩავლილი საქმეაო ხა ეგ. ანუ თან რაღაც მომენტში თუ დავაკვირდებით, პუტინი 2014 წლის შემდეგ უკვე ნაკლებად ერევა საშინაო პოლიტიკაში. იგი უფრო გატაცებულია ამ გლობალური პოლიტიკით და მის გამოსვლებზე ხშირად ეტყობა, როდესაც აი ძალიან მოწყენილი პასუხობს ხოლმე კითხვას ან საპენსიო რეფორმაზე, განათლების სისტემაზე და შემდეგ, მაგრამ როგორც კი საუბარი ჩამოვარდება სირიაზე და ასე შემდეგ, ის უკვე ძალიან ასე აქტიურია. ამან გარკვეულწილად რუსეთში ბევრ თელრიგ, ასე ვთქვათ, სტრუქტურებს და თელრიგ პიროვნებებს გარკვეული ძალაუფლება მიცა, რაც კარგად გამოჩნდება მომდევნო 6 წლის მანძილზეც. მაგალითად, სახელმწიფო გვარდიას აქვს ძალიან დიდი უფლებები, FSB-ს აქვს ძალიან დიდი უფლებამოსილება. კი, ეროვნული გვარდია, რომელმაც ცდილობს თავის ფიგურების დანიშვნას. ძალიან გავლენიანი ფიგურა ჩამოყალიბდა, თქვათ, რუსეთის ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ელვირა ნაბიბულინა, რომელიც ასევე დამოუკიდებლად ფიგურებს. ნუ არაფერს ამბობ სეჩინზე და სხვა ფიგურებზე, რომლებიც დამოუკიდებლად მოღვაწეობენ და ეს გარკვეულწილად შეიძლება თავად პუტინისთვის არ იყოს ძალიან სასურველი უკვე მომდევნო 6 წლის მანძილზე, იმიტომ რომ მას გაექცა გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, ქვეყნის შიგნით. რა თქმა უნდა, ყველაფერი ჯერ ისევ მის ირგვლივ, მთელი ვერტიკალი და ეს ადამიანები სისტემის გარეთ არ არიან, სისტემის შიგნით ტრიალებენ, მაგრამ ამ სისტემის შიგნით ისინი იპოვებენ გარკვეულ გავლენებს, რომლებიც შემდეგ ტრანსფორმირება შეიძლება სცადონ უფრო, ასე ვთქვათ, სხვა კონტექსტში. ერთი სტერეოტიპული შეხედულება პუტინზე იყო ასეთი. და როცა ამბობ სტერეოტიპული, არ ნიშნავს, რომ სტერეოტიპული მაინც მცდარს გულისხმობს, არა. რომ ეს არის რაღაც პოლიტიკური ლიდერი, ერთი კაცი კი არ არის, ეს არის სრულიად კონკრეტული კორპორაციის კანდიდატი, სტავლენი კარგი სიტყვა რუსულად ქართულად როგორ ვთქვა. დანიშნული ფიგურა. ხო. ანუ ეს FSB-ს კაცი. FSB, რომელიც ანუ გამოცემის ფედერალური უსაფრთხოების ფედერალური სამსახური, რომელსაც აქვს უმსხვილესი ბიზნეს ინტერესები, რუსეთის პოლიტიკური ინტერესები და ასე შემდეგ. და ეს არის მისი კანდიდატი. FSB-ს კულტია რუსეთში, FSB არის რეალური მმართველი ამ ქვეყნის. და ჩემი კითხვა ეგ არის, ეს არის მართლაც ასე და FSB-ს შეუძლია თუ კი ის დაინახავს თავისი დიდი რადიუსის კორპორატიული ინტერესების შესუსტებას ან ღალატს პუტინის ხელში, გამოცვალოს ეს კაცი თუ ეგრეც არ არის საქმე და მას შესწევს იმდენი ძალა, რომ წარმოაჩინოს თავი მართლა, ნუ ხმად ერთპიროვნული ლიდერად თუ არ იყოს, იმ რანგის ფიგურად, რომ ვერაფერი დააკლონ, თუნდაც კორპორატიული ინტერესების ღალატის გამო. ხო, მას სავარაუდოდ ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ დააკლებენ. და მომდევნო 6 წელი ნამდვილად არაფერი არ ემუქრება. თუმცა რა თქმა უნდა FSB-ს გავლენა ძალიან დიდია, მაგრამ FSB-ს გავლენა დიდია პუტინის სისტემის ქვეშ, ანუ თავად FSB-ს გაძლიერება მოხდა პუტინის დროს და ის რომ ცხადი ეს მისი წარსული კარიერა, ასე ვთქვათ, თავად ამ სპეცსამსახურს უკავშირდება, თუმცა როგორც ასე ვთქვათ, ირკვევა გარკვეული ეს არქივო დოკუმენტებიდან სხვა წიგნებიდან FSB-ს არ უთამაშია გადამწყვეტი როლი მის მოყვანაში ხელისუფლებაში. უფრო პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ითამაშა მაშინ ელცინის. თუმცა ნუ ის რა თქმა უნდა დაეყრდნო თავის ძველ მეგობრებს, თავის ძველ სტრუქტურას, გააძლიერა ის და ნუ შესაბამისად ეს ორივე ასე ვთქვათ, თავად პუტინი ფიგურა და FSB-ც როგორც ორგანიზაცია ძალიან კარგად გრძნობენ ამ ვითარებაში თავს და ნუ FSB ბევრ საქმეს დამოუკიდებლად წარმართავს კიდეც რუსეთში, ისე რომ მაგალითად პუტინს შეიძლება არ წრევდეს კიდეც ამ საკითხში
დიდად. შესაბამისად, მომდევნო 6 წელი სავარაუდოდ მსგავსი ტენდენციები გაგრძელდება, ანუ პუტინი უფრო გლობალურ პოლიტიკაზე იქნება ორიენტირებული და შიგნით ეს სხვადასხვა მოთამაშეები ეცდებიან თავის გავლენების გაზრდას. უკვე სავარაუდოდ გადამწყვეტი და ყველა საინტერესო რაც მომდევნო 6 წელი რუსეთში იქნება, ეს არის ვინ მემკვიდრის საკითხი უკვე რა სახით წავა მემკვიდრე, ვინ იქნება მემკვიდრე. მას შეუძლება არც რუსეთის კონსტიტუცია მაგდონეზე. შეუძლია რომ 6 წელი გავა კიდე დააყენოს ვიღაცა პრეზიდენტად და თვითონი პრემიეროს ან რაღაცა ქონდეს და მე დაბრუნდეს კიდე. ნუ იგივე იმის გათამაშება კი რა თქმა უნდა შესაძლებელია, მაგრამ როგორ სავარაუდოდ მოხუცდება ამას. ხო, უკვე სავარაუდოდ აღარ ექნება ამის. სურვილი უბრალოდ საკითხია უკვე მემკვიდრის ფიგურა ვინ იქნება და რამდენად მიიღებს რუსეთი ამ მემკვიდრე. შეიძლება მაინც და მაინც ეს მემკვიდრე არ აღმოჩნდეს ესეთ სასურველი, როგორც მაგალითად პუტინია ახლა ამ ეტაპზე. ეს უკვე სხვა საკითხია. ნუ შეკითხვაში იყო რამდენად შესაძლებელია რომ გრუდინინმა გაიმარჯვოს შემდეგ უკვე კომუნისტურმა პარტიამ, ეს ალბათ ჯერჯერობით ხა 6 წლის მერე რთულია თქვა რა ვითარება იქნება რუსეთში, მაგრამ ამ ეტაპზე ალბათ ჯერჯერობით ვერ. ტრადიციული გაგებით მემარჯვენე პოლიტიკური ძალები რატო ვერ ხარობენ რუსეთში, რატო რჩება ეს ქვეყანა, თუ ცხადია გავწევთ თავისთავად ცხად არგუმენტს კომუნიზმის ინერციას, რატო რჩება უპირატესად მემარცხენე ქვეყანად? გააჩნია რა კუთხით შევხედავთ, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ თვალსაზრისით პუტინს მაგალითად უძახიან სტიქიურ კაპიტალისტს, იმიტომ რომ შეეძლო მას ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, მემარცხენე პოლიტიკები ეწარმოებინა. ის რო აი ხელისუფლება უნდა იყოს პატრონი, ხო, რაღაც ქვეყნის ხალხის და იზრუნოს აი ამას გულისხმობ. ხო, ამას ალბათ ნუ მე ყველაზე საინტერესო ახსნა ამის აქვს ალბათ ბორის გროის, რომელიც საუბრობს რომ რუსეთის პრობლემა იყო 90-იანებში არა მისი ტრანსფორმაცია, ასე ვთქვათ, დიქტატურიდან დემოკრატიაზე, არამედ მისი ტრანსფორმაცია კომუნიზმიდან კაპიტალიზმზე და ეს კაპიტალიზმი იყო, ესე ვთქვათ, ყველაზე ველურ ფორმებში მოხდა რუსეთში 90-იან წლებში. მარკს რო აქვს ალბათ აღწერილი ისეთ პერიოდში, მაშინ პრივატიზაციას, პრიხვატიზაციასაც კი უძახიან რუსეთში, იმიტომ რომ რამოდენიმე ოლიგარქმა დაიტაცა ყველაფერი. ამიტომაც არის რომ რუსეთისთვის ეს ვთქვათ რუსულ საზოგადოებაში ეს ლიბერალური ფასეულობები, ესე ვთქვათ ეს თავისუფალი ბაზარი და ასე შემდეგ ეს დაკავშირებულია სწორედ აი 90-იანებთან გაჭირვებასთან, კრიმინალიზრდასთან, ამ ოლიგარქიულ მმართველობასთან და ამიტომაც მათთვის ესე ვთქვათ ნაკლებად მისაღებია, ასე ვთქვათ, ეს კერძო ინიციატივა და კერძო ასე ვთქვათ, კერძო სტრუქტურების, ანუ კერძო ბიზნესის ეს ბატონობა. მე ვარ გარკვეულწილად ამას რუსეთის ფილოსოფიაც უწყობს, ყოველთვის ასე ვთქვათ, რა კეთრად იერარქიული იყო, სადაც ასე ვთქვათ, სახელმწიფო ყოველთვის პატრონის როლში როლს თამაშობდა და ეს სახელმწიფო კორპორაციების მეტწილად წარმატებული პროექტები იყო რუსეთისთვის, ანუ დიდ ფინანსურ მოგებას აძლევდა თავად სახელმწიფოს. მართალია ისინი ძირითადად ნედლეულის ექსპორტზე არიან ორიენტირებული, გაზპრომი, როსნეფტი და ასე შემდეგ, თუმცა ერთი კითხვა მინდა მოვასწრო, კიდე 2 წუთი გრჩება. სანქციები, რომელიც მოქმედებს რუსეთის წინააღმდეგ და სულ ბოლო ინფორმაცია ახლა ბოლო 2 დღის რომ ოლიგარქების შეიქმნა სია, ლაპარაკი ასევე სანქციების შემატებაზე თუ დამძიმებაზე, მხოლოდ ლაპარაკი, მაგრამ სია გამოქვეყნდა. აი ეს რა ხარისხით აზარალებს ამ ქვეყანას? ხო, ასუსტებს აზარალებს თუ კი, სანქციები ყველა შემთხვევაში ასუსტებს ქვეყანას. თუმცა გააჩნია ჩემი აზრით ეს სანქციები ანუ ოლიგარქების მიმაწინააღმდეგ გამოქვეყნებული სანქციები ნამდვილად არ იქნება ყველაზე მძიმე სანქციები რუსეთისთვის, რაც მისთვის დაუწესებიათ. ნუ ამ ოლიგარქებს რეალურად შესთავაზეს, რომ ან დარჩებით ხელისუფლების ლოიალური, ან დაგეკეტებათ დასავლური ბაზრები. დიდი ალბათ დარწმუნებით შეიძლება ითქვას, რომ ოლიგარქები თითქმის ალბათ ყველა ოლიგარქია ერჩევს რუსეთის ხელისუფლების ლოიალურად დარჩენას, იმიტომ რომ მათ ძირითად ბიზნესი მაინც იქ არის. და გარკვეულწილად მათი შემოსავლები ფულის არა აქვთ. ხო, ფული დასავლეთში აქვთ, მაგრამ არ ამგონია რომ ისინი ყველა ერთად ადგილიდან გაიქცნენ იქით და დაკარგონ თავიანთი შემოსავლის წყაროები. ნუ რა თქმა უნდა, მათ შემოსავლები შემცირდება. მაგრამ ნუ სავარაუდოდ ხელისუფლების დობას ისინი ეცდებიან რომ შეინარჩუნონ, მით უმეტეს ამას მოყვება, ასე ვთქვათ, მთელი რიგი განცხადებები. დაუკავშირო რუსეთის დასუსტება, იმედი რომ რუსეთი დასუსტება სანქციებს, ფუჭია? ხო, ალბათ ფუჭია, იმიტომ რომ ბევრ ქვეყანაში ვნახეთ ჩვენ რომ ხელისუფლება კარგად იყენებს ხოლმე ამ სანქციებს საგარეო მტრის ხატის ფორმირებისთვის და საზოგადოების უფრო კონსოლიდაციისთვის. ცხადია რომ ეს
საინტერესო რაც არის ქვეყნის შიგნით კი, მაგრამ რეალურად საგარეო წონა გეკარგება თუ არა, სუსტდები თუ არა, როგორც საგარეო აქტორი ამით არის. ეკონომიკურად სუსტები, ანუ რაც ყველაზე ნათლად ჩანს, სანქციები რეალურად ურტყამს რუსეთის ეკონომიკას, უფრო და ეკონომიკურად ასუსტებს. გარკვეულწილად იგი ეხება უფრო საშუალო კლასს. რუსეთის ხელისუფლება ალბათ ეცდება, რომ საშუალო კლასს ნაკლები დარტყმა მიადგეს და მეტწილად ეცადოს, რომ გადაანაწილოს ეს ტვირთი სანქციების სიმძიმის. სხვა მხრივ აშკარად გამოჩნდა, რომ პოლიტიკური თვალსაზრისით ეს სანქციები რეალურად ქმედითი აღარ გამოდგა, იმიტომ რომ ვერ შეირყა, ასე ვთქვათ, პუტინის რეჟიმიდან, სამხედრო თვალსაზრისითაც დიდი გავლენა მას არ აქვს, იმიტომ რომ პირიქით უფრო გააქტიურდა რუსეთის საგარეო არენაზე და თუ ადრე ახლოს ამეზობლოთ ან პოსტსაბჭოთა სივრცეც იყო მეტნაკლებად შემოფარგლული, ხელ ახლო აღმოსავლეთში გავიდა და სხვა რაღაცებზე აცხადებს პრეტენზიას. საუბარია მაგალითად სუდანში სამხედრო ბაზის გახსნაზე, სრულად სერიოზულობით საუბრობენ, რომ ეხა იქ უნდა გავხსნათ ბაზა და ასე შემდეგ. სამხრეთში? არა, ჩილოეთში. რეზი, დიდი მადლობა თქვენ. ჩვენ ვლაპარაკობთ რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნებზე და არ იმდენად არჩევნებზე, რამდენიც ფონზე, რომელიც შექმნილია რუსეთში ამ არჩევნებისათვის. შევთანხმდით, რომ არის სენსაცია იქ არ იქნება და შევეცადეთ გამგვემართა როგორც საერთაშორისო, ისე ლოკალური კონტექსტი ამ მოვლენისათვის. რეზი კოიავა იყო ჩვენი სტუმარი, საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალიტიკოსი. მადლობა თქვენ, მადლობა მსმენელებს. ნინო რამიშვილი, პროდიუსერი თინა ასამბაძე, ხმის რეჟისორი დავით პაიჭაძე, წამყვანი. ნახვამდის ხვალამდე. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.